საღამშვიდობისად ქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკაბერძესთან რადიო მაესტროს ეთერში FM 94.7-ზე. ქრისტიან დემოკრატების ლიდერი მიიჩნევს, რომ ივანიშვილის გუნდში დიდი წინააღმდეგობებია. გიორგი თარგამაძე ამბობს, რომ ის ხედავს, როგორ ხდება ივანიშვილის ოცნების ტრანსფორმირება რესპუბლიკელებისა და ალასანიას პარტიის ოცნებად, რომ რამენაირად მოხვდნენ საქართველოს პარლამენტში. საქართველოს პრეზიდენტი კი მიიჩნევს, რომ ძირითადი ძალები, რომლებიც უპირისპირდებიან წარსულიდან წამოსული ძალები არიან, რაღაც ნეოშევარდნაძისტული ფლანგი, რომელიც ყალიბდება ერთი მხრივ და ხალხი, ვინც თანამედროვე პირობებში თავისი ადგილი ვერ მონახა. აქვს თუ არა საფუძველი პოლიტიკური ოპონენტების ამგვარ განცხადებებს? პირდაპირი საუბარი დღეს დავით ბერძენიშვილთან გვექნება. გადაცემის მეორე ნაწილში ვინ იგებს პიარს და არის თუ არა მოსალოდნელი ვადამდელი არჩევნები? ამ კითხვებზე პასუხის მიღებას დღეს რამას საყვარელისგან შევეცდებით. ბატონ დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. გაძლიერდა განსაკუთრებით ბოლო დღეების მანძილზე თავდასხმები, როგორც ბიძინა ივანიშვილზე, ასევე კიდევ უფრო მეტად მის თანაგუნდელებზე, ამ შემთხვევაში გულისხმობ თქვენ და თავისუფალ დემოკრატებს. ბრალდებები გაისმის ერთი მხრივ ხელისუფლების მხრიდან, მეორე მხრივ თქვენი ყოფილი პოლიტიკური პარტნიორების მხრიდან. მაგალითად, ქრისტიან დემოკრატების ლიდერმა დღეს განაცხადა, რომ ხედავს, როგორ ხდება ივანიშვილის ოცნების ტრანსფორმირება თქვენი და ალასანიას პარტიის ოცნებად. ის ასევე გამოთქვა მსეჯს, რომ ივანიშვილის ბანაკში არის სერიოზული წინააღმდეგობები. მე მაინტერესებს, არ გთხოვთ კომენტარს მის გამონათქვამზე, უბრალოდ მაინტერესებს, თუ აქვს საფუძველი ასეთ განცხადებას, გულისხმობთ წინააღმდეგობებს ივანიშვილის ბანაკში? ბატონ გიორგი თარგამაძეს ამბოლო დღეებში განსაკუთრებით დაეტყო ნერვიულობა. როგორც ჩანს, არამხოლოდ დიაგო კაჭკაჭიშვილის კვლევის შედეგები, სადაც მას 4%-ზე ოდნავ მეტი აქვს, არამედ უკვე სახელისუფლებო პარტიის შეკვეთით გრინბერგის მიერ ჩატარებულ კვლევებშიც 4% აქვს, ანუ ხელისუფლებას აღარ ცალია და აღარ შეუძლია იმისთვის, რომ იზრუნოს ქრისტიან დემოკრატებზე. ახლა ეს არის სახელისუფლებო მხარე, ნაციონალური მოძრაობა და ის პოლიტიკური ჯგუფები, რომელთაც ხანას 90 კაციან პარლამენტზე შეუთანხმდება, ხან ისევ 150-იანზე, იმის მიხედვით, როდის როგორ აწყობს ნაციონალურ მოძრაობას. ივანიშვილის გამოჩენამდე მას შეეძლო 1-2%-ით ნაკლები აეყო და მაინც საკონსტიტუციო უმრავლესობა ქონოდა უბარიერო მაჟორიტარული სისტემის მეშვეობით. ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ უკვე თვლით არის ყველაფერი, თითო ხმა იქნება გადამწყვეტი, თითო მანდატი იქნება გადამწყვეტი, ვისი იქნება უმრავლესობა და ამიტომ ხელისუფლებამ ეს მისი პარტნიორი პოლიტიკური ჯგუფები, ნუ კვლავ დაითანხმა იმაზე, რომ მოდი ისევ 150 იყოს. ვისთვის იქნებოდა სინამდვილეში ხელსაყრელი დღეს დეპუტატების რაოდენობის გაზრდა, რადგან სწორედ ქრისტიან დემოკრატები და ასევე სხვათა შორის ახალი მემარჯვენეები აკეთებენ აქცენტს იმაზე, რომ პრინციპში დეპუტატების რიცხვის გაზრდა დღეს სწორედ ივანიშვილისთვის და მის გარშემო მყოფი პოლიტიკური ძალებისთვის უნდა ყოფილიყო ხელსაყრელი? სულ ჩვენს ნაცვლად ცდილობენ, იფიქრონდა. კარგი იქნება ჩვეულებრივ პარტიები საკუთარ შეცდომებზე მეც ფიქრობდნენ. ყველა პარტიას მოსვლია შეცდომა, ჩვენც მოსვლია შეცდომა, მაგრამ ხა ჩვენ არ გავჯიუტებულ ვართ ამ შეცდომაში. Ну, ხანდახან ისე ხდება ხოლმე, რომ იქ შედიან, სადაც არ უნდა შევიდნენ, ვთქვათ 2003 წელს, იქ არ შედიან, სადაც უნდა შევიდნენ, ვთქვათ 2008 წელს. რიანიდან მაშინ გადიან, როცა თურმე წინ ძალიან დიდი ოპოზიციური პერსპექტივა ივანიშვილის მეშვეობით და ასე შემდეგ. ეს არის შეცდომების რაღაცა საკმაოდ უცნაური სიმრავლე პოლიტიკური პარტიისთვის. მე მთელი ამ თვეების განმავლობაში ძალიან თავს ვიკავებ, რაიმე შეფასებები გავაკეთო, თქვა დათო გამყველიძის, მისი პოლიტიკური ჯგუფის ქმედების მიმართ. ეს მათი არჩევანია, მე მაშინ ვეთქვი, რომ ჩემი აზრით ეს სწორი არჩევანი არ არის, მაგრამ ნუ ახლა ბოლო ხანებში უკვე ზღვარს გადასულია მათი გაციცმატებული შეფასებები, რომ რა თქმა უნდა რუსეთში ფსბ-ს გარეშე ფული არ იშოვებოდა 90-იან წლებში და რა თქმა უნდა ივანიშვილის, ანუ სახელისუფლებო ტექსტით ალაპარაკებული ჩემი ყოფილი პარტნიორი ბუნებრივია
მეც მიქნის პრობლემებს, პიროვნულ პრობლემებს, მე თვითონ რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან კარგად თანამშრომლობდით. ამიტომ ვითარება ასეთია. ესა თუ ის პარტია ხან აღმასრულის პროცესშია, ხან კრიტიკული მდგომარეობა, რესპუბლიკურ პარტიას ბევრჯერ გამოგვივლია ერთიც და მეორეც. სამჯერ ვიყავით სამი პრეზიდენტის დროს პარლამენტში და არც ერთი ზვალი არ ქონია, ყველას იმას ვეუბნებოდით, რასაც ვთვლიდით საჭიროდ, ანუ პოლიტიკური ოპონენტები ვიყავით და ამიტომ ერთჯერადი გამოყენების პოლიტიკური ჯგუფები, ამჟამად ახლებზე არ ვლაპარაკობ, ძალიან შეშფოთებულები და შეწუხებულები არიან ამ ვითარების გამო. ხელისუფლების ეგრეთ წოდებული რადიკალური ფრთა, თქვათ, ტორტლაძის სახით, რომელსაც სულ აქვს ეს უტყუარი ინფორმაცია, ეს უტყუარი ინფორმაცია საიდან მოდის? კუდიდან? აი, საიდან შეიძლება მას კონდეს რაიმე უტყუარი ინფორმაცია? ეს უტყუარი ინფორმაცია, მე ვახსენე ხელისუფლების რადიკალური ფრთა ან ფრთის რაიმე ნაწილი, 35000 კაცი მყავსო პარტიაში და 7000 ხმა იყო ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში. ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ასეთი პოლიტიკური თუნდაც სუსტი სუბიექტი არ არსებობს. არავით არის თორთლაძის პარტია, ჩვენი ისე როგორც ბევრი სხვა ერთკაციანი პოლიტიკური ჯგუფი ხელისუფლების ოპოზიციურ პარტნიორებად გამოცხადებული, რეალურად ორიენტირები არ არის ჩვენი მოსახლეობის არცერთი თუნდაც მინიმალური სეგმენტისთვის და ამას არჩევნები წადასტურებს, არამარტო კვლევები და შედეგები. ეს არის ხელისუფლების მიერ გააქტიურებული ხალხი, თუმცა მე არ ფიქრობ, რომ ეს ეფექტური პროპაგანდა არის. როცა ბიძინა ივანიშვილთან რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები შევთანხმდით, რომ ჩვენ ვიმუშაებთ კოალიციის შესაქმნელად, ორი თვის შემდეგ ამ მუშაობის შედეგად გამოვაცხადეთ კოალიცია და ვთქვით, რომ საარჩევნო ბლოკი იქნება და ეს სამი სუბიექტი ნამდვილად იქნება საარჩევნო ბლოკში და ასევე გავაგრძელებთ მუშაობა სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან, როცა ზვიაძიძე, გური, კობა დავითაშვილი მონაწილეობენ ჩვენი კოალიციის საქმიანობაში, ეს არის წარმატებული ნაბიჯები. სწორედ კოალიციის გამოცხადების შემდეგ გაუჩნდა, როგორც ჩანს, გიორგი თარგამაძეს განსაკუთრებული პრობლემები და გრინბერგის კვლევის შედეგათაც ის არის ზღვარზე. ხელისუფლებამ მაინც იზრუნა მათზე, 150 კაციან პარლამენტში გაუგონარი რამ მოიფიქრეს ფრაქციებთან დაკავშირებით, მათ თქვეს, რომ ბარიერის გადალახვა არის 4 კაცი, ფრაქცია შეიძლება 6 კაცი, მათ თქვეს, რომ 4 ვისაც ეყოლება, ეს არის კანონპროექტში, მეხუთე მიეცემა და თუ ესეც არ ეყოფა, უკვე აღებული რო აქვს მანდატები წინ მყოფ პარტიას, იმას ჩამოაკლდება მისი კუთვნილი მანდატი და სახელისუფლებო პარტნიორად დანიშნულ პატარა ოპოზიციურ ჯგუფს დაემატება ეს ფრაქციის შესაქმნელად. Ну а ეს გამო ეს ივაჭრეს და ეს მიიღეს ქრისტიან დემოკრატებმა. დავით, ეს არის საკმაოდ ცხადი პიარი. ანუ ერთი მხრივ ბრალდება იმის შესახებ, რომ არის დაპირისპირება ივანიშვილის გუნდში, მეორე ფინანსები, რომლებიც ასოცირებული ხდება კრემლთან, მესამე მხრივ დეპუტატების რაოდენობის გაზრდა, სადაც შემდეგნაირი გზავნილი არის, რომ ანუ თქვენმა მომხრეებმა პარლამენტში, ამ შემთხვევაში ფრაქციაზე კონკრეტულზე საუბარი, გია ცაგარეიშვილის, არ დაუჭირეს ის იმას, რაც მათთვისვე იყო სასარგებლო. ეს აგიტაცია მიდის ნაციონალური მაუწყებლებიდან და ამას უყურებს მოსახლეობა რეგიონებში. ეს არ არის თქვენი აზრით საკმაოდ სერიოზული საშიშროება თქვენი გუნდისთვის? ანუ რას უპირისპირებთ ასეთივე პიარის თვალსაზრისით? გიპასუხებთ დასმული კითხვების რიგითობის მიხედვით. ის, რომ რაღაც წინააღმდეგობა არის ჩვენს კოალიციაში, ეს ტყუილია და პირიქით ფაქტები სხვა სადასტურებს. სწორედ ამ სამმა, ორი თვის წინ სავარაუდო პარტნიორმა, ერთი კვირის წინ, ათი დღის წინ გამოაცხადა, რომ კოალიცია და პირიქით შემომატება არის ამ კოალიციაში. ის, რომ სახელისუფლებო პროპაგანდა საკმარისი არ აღმოჩნდა და ამიტომ სახელისუფლებო წრის სხვა წულფეხობა ჩართეს საქმეში,
ესეც იმის დამადასტურებელი არის, რომ მათი მდგომარეობა მაინდამაინც კარგი არ არის. Მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას მოუძველდა ჩემი შეფასებით PR ტექნოლოგიები და ახლა სააკაშვილის ბოლოდროინდელი უცნაური განცხადებები, რომ კბილები უნდა ჩაუსვა და გაუპრიალოთ ჩვენს მოხუცებს, 800,000-ზე მეტი პენსიონერია საქართველოში. დღეს მე დათო დარჩიაშვილს ვეკითხებოდი რადიო ეთერში, ბიუჯეტში რამდენი მილიონი დევს აი ამ ჩვენი მოხუცების კბილების ჩასმისა და გაპრიალებისთვის. უმებრივია პასუხი არის ხომ, იმიტომ რომ ბიუჯეტში არ დევს ასეთი მუხლი. თუმცა ბიუჯეტში არის სხვა ხარჯები. ხო, ეს 16% სხვა ხარჯები, ეს სწორედ იმას ნიშნავს და ბატონ ვალადომი ლაპარაკა ამაზე, რამდენად გაუმჭვირვალია მანამდე ქალაქის თვითმმართველობის ბიუჯეტში თინახი და შელმა ილაპარაკა, რომ იქ კიდე უფრო მაღალია გაუმჭვირვალე ხარჯები. ასე რომ სრულიად ნათელია, რომ ეს PR ტექნოლოგია. ის, რომ ლაზიკა უნდა აშენდეს 9,000,000-იანი ქალაქი და ბიუჯეტში 1 თეთრი არ დევს ამ ქალაქისთვის, ეს უკვე ძალიან გაცვეთილი ნაბიჯებია. ის, რომ ხელისუფლება, აი რასაც, ივანიშვილი რუსია. ის, რომ ბენდუკიძე ფული რუსეთში იშოვა, ის, რომ ბენდუკიძე გაცილებით ახლო იყო რუსეთის ხელისუფლებასთან, რომ ბენდუკიძე აწყობდა ხოლმე ოლიგარქების შეხვედრებს ელცინთან, ის, რომ ივანიშვილი პუტინის გახელისუფლებიდან ძალიან მალე წამოვიდა საქართველოში, ხოლო ბენდუკიძე 4 წელიწადი 2004-მდე მშვენივრად ზოვდა პუტინთან და გასპრომს მიყიდა შემდეგ ძალიან წარმატებულად მისი ბიზნესი, და ის, რომ შარანგიები არიან, ის, რომ თემურ ალასანია, ბოლო-ბოლო ის, რომ მისი ოჯახის წევრები, ქალბატონი გიული ალასანია, ქალბატონი სანდრა რულოვსი, თურმე ამ ჭყალებში რუსულ ფულს იღებდნენ სიამოვნებით ივანიშვილისაგან, ადასტურებს იმას, რომ სააკაშვილის აი ეს მცდელობა, რომ ჩემთან ვინც არის, გინდა რუსი იყოს და გინდა ჩინელი, კარგია, მაგრამ ვინ ჩემი წინააღმდეგია, ის უკვე ცუდია. ეს აღარ მუშაობს. ის, რომ ჰქონდათ დიდი იმედი, რომ ეხლა ივანიშვილი, ნუ როგორ იტყვის, რომ ნატო კარგია. ივანიშვილმა თქვა, რომ ნატოს ალტერნატივა არა აქვს. თუმცა ამის ინტერპრეტირება ხდებოდა, ანუ მოსახლეობისთვის მიწოდება. კი, ბუნებრივია, ხელისუფლებას აქვს ეს მექანიზმები, მას აქვს სახელისუფლებო არხები, მიმდინარეობს პროპაგანდა სახელისუფლებო არხებზე. ჩემ დასამწუხაროდ ერთ ორ ჟურნალისტზე დამწყდა გული, იმიტომ რომ პროცესებს უყურებ, რომ ისინი ცხდებიან პროპაგანდისტები. ამიტომ, ნუ ეს პროპაგანდა არის, ჩვენ ბუნებრივია, ამას შეგვიძლია დაუპირისპიროთ ჩვენი რეალური კმედებები, ნაბიჯები და ის საინფორმაციო საშუალებები, რაც არის. საქართველოში სრულიად ნათლად გამოჩნდა, რომ ორი პოლუსია. ყველა კვლევა ამას ადასტურებს, რომ ეს ორი თანაზომადი ძალა არის, რომ დედაქალაქში ივანიშვილის, თავისუფალი დემოკრატების, რესპუბლიკელების და ჩვენი პარტნიორების რეიტინგი დღევანდელი მონაცემებით უფრო მაღალია, ვიდრე ხელისუფლების და ასევე თვითმმართველ ქალაქებში, როგორც იყო საპრეზიდენტო არჩევნებში 2008 წელს. ხელისუფლებამ რეალურად იგრძნო საფრთხე არა საკონსტიტუციო უმრავლესობის დაკარგვის, არამედ ხელისუფლების დაკარგვის. ამ ვითარებაში ბუნებრივია, ხელისუფლება იყენებს მის პროპაგანდისტულ რეპრესიულ მანქანას და ჩვენი შესაძლებლობები უნდა იყოს რეალიზებული სხვა საინფორმაციო სივრცეში და საინფორმაციო სივრცის გარეთ მეტი აქტიურობით უშუალოდ. საინფორმაციო სივრცეა, ბატონო, სოციალური ქსელებიც და საკმაოდ აქტიური საქართველოში, სადაც აჟიოტაჟი გამოიწვია დღეს ირაკლი ალასანიას მიერ მიცემულმა ერთ-ერთი გამოცემისთვის ინტერვიუმ. თუმცა შემდეგ ალასანიას პრესამ დინო საერთოდ უარყო ამ ინტერვიუს არსებობა. უფრო დეტალურად პირდაპირ საუბარს ამ თემაზე გავაგრძელებთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს დავით ბერძენიშვილთან. ბატონო დავით, აჟიოტაჟი გამოიწვია დღეს განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში ირაკლი ალასანიას ინტერვიუ, რომელიც ამ ინტერვიუში ამბობს: თუ პარლამენტში უმრავლესობით ვერ შევალთ, ეს არ იქნება ტრაგედია ჩვენ ყველა ძალასთან ვითანამშრომლებთ, მათ შორის სააკაშვილთანაც. თუმცა მისი პრესამდივნო უარყოფს, რომ მან საერთოდ ასეთი ინტერვიუ მიცა, მაგრამ ეს არ არის ახლა მნიშვნელოვანი, ეს უბრალოდ საინტერესო ინფორმაცია იყო. მე მაინტერესებს თქვენი აზრი უბრალოდ იგივე შეკითხვაზე, რასაც პასუხობდა ალასანია, როდესაც
ან არ პასუხობდა, მაგრამ ამას შეეხებოდა მისი პასუხი. Ანუ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ვერ სრულდება ივანიშვილის მიერ დასახული ამოცანა იმის შესახებ, რომ ის მოვა პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობით? Ალბათობა იმისა, რომ ივანიშვილის პოლიტიკურმა კოალიციამ დაამარცხოს ნაციონალური მოძრაობა გაცილებით მაღალია, ვიდრე პირიქით. Ამიტომ ჩვენ წარმატება გვექნება თუ არ გვექნება, ეს უკვე ჩვენზეა, პოლიტიკურ კოალიციაზეა დამოკიდებული და არა ჩვენი ამომრჩევლის განწყობაზე. ამომრჩევლის განწყობა უკვე ნათელი არის. ამასთანავე უამრავი სხვა საშუალებებიც, ასევე სხვა კვლევებიც კეთდება, მასშტაბურიც, ლოკალურიც, საიდანაც ჩანს, რომ თავად სახელისუფლებო პარტიის მხარდამჭერებში ძალიან დიდია ის ნაწილი, რომელიც ინტერესით აკვირდება ივანიშვილს და ივანიშვილის კოალიციას. Да, ივანიშვილის შესაძლებლობები, ჩვენი კოალიციის შესაძლებლობები, რომ ძალიან დიდი ნაწილი სააკაშვილს წაართვას სწორედ მის მინდორზე, ეს ნაწილი შეიძლება ნახევარიც კი იყოს, ამის ალბათობა მაღალია, ეს განწყობები ჩანს და ამიტომ სააკაშვილი ნაციონალურ მოძრაობას ფრიად შეშფოთებულია, იმიტომ რომ ოპოზიციურ მინდორზე პრაქტიკულად თითქმის სრულად უკვე ამ კოალიციას კოალიცია მთავარი ორიენტირია, პრაქტიკულად ერთ-ერთი ორიენტირია. ეხლა მიმდინარეობს ქრისტიან დემოკრატების განახევრება მომენტალურად და მათი კლების ტენდენციები ალბათ გაგრძელდება და საკუთრივ ნაციონალური მოძრაობის მინდორზე ძალიან ძლავრი შეღწევა და შესაძლოა ნაციონალური მოძრაობა დარჩეს სტანდარტული სახელისუფლებო რესურსის იმედად. ეს არის 16-17%, 2003 წელს შევარნაძესაც კი ჰქონდა სახელისუფლებო რესურსი და ეს 16-17%. და რაზეა დამოკიდებული თქვენი აზრით, რამდენ წარმატებულად წამოიყვანთ ნაციონალური მოძრაობა? ეს დამოკიდებული არის ძალიან მკაფიო გზავნილებზე მოსახლეობისთვის. კვლევები აჩვენებს იმას, რომ არა მარტო თბილისში, იმერეთში, მცხეთავთიანეთში, სადაც უპირატესობა გამოკვეთილი არის ივანიშვილის კოალიციის, არამედ სოციალურ ჯგუფშიც ყველაზე მაღალი უპირატესობა აქვს ივანიშვილს ეგრეთ წოდებულ თვით დასაქმებულებში, რომელთ აბსოლუტური უმრავლესობა არის გლეხები. ანუ განწყობა სოფლის მოსახლეობისა არის ოპოზიციური და ჩვენი კოალიციისკენ. ახლა საჭირო არის ეს განწყობა ვაქციოთ ჩვენ საარჩევნო ურნაში ჩაგდებულ ბიულეტენად, ანუ დობის ფაქტორი უნდა გავაჩინოთ, რომ ჩვენ შევძლებთ მისი ხმის დაცვას. როდესაც თქვენ მეკითხებით, ვთქვათ, აი ირაკლი ალასანიას სახელით გამოქვეყნებულ იმ ინტერვიუზე, მე ხა არ მაქვს საფუძველი მის პრესამსახურს არ დაუჯერო, მე შემიძლია ვთქვა, რომ ირაკლი ალასანია და მის თავისუფალი დემოკრატები ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ არიან რესპუბლიკელების და ივანიშვილის სრულფასოვანი პარტნიორები, ჩვენ ვართ მათი სრულფასოვანი პარტნიორები და არანაირი პრობლემა ამ პოლიტიკურ ჯგუფებს, ისე როგორც ზვიაძიძე გურთან და ეროვნული საბჭოსთან ურთიერთობის თვალსაჩინით არ აგვაქვს და ძალიან კარგად თანამშრომლობთ ჩვენ ერთმანეთთან. გასაგებია სახელისუფლებო პროპაგანდა და არა მხოლოდ სახელისუფლებო პროპაგანდა, მარტო ხელისუფლება არ არის მოწინააღმდეგე. მოწინააღმდეგე არის ძალიან მცირე ელექტორალური რაღაც შესაძლებლობების მქონე, ესა თუ ის ნაკლება დემოკრატიული ან არადემოკრატიული მიმართულების რაღაცა ჯგუფების და პრესაშიც არის ასეთი, ეს გასაგებია, ნუ რომლებიც ვთქვათ რაკი ვერ მოხდნენ აქ მათ ირჩეულები, ამიტომ არიან გაღიზიანებულები. მაგრამ ერთსაც ვიტყვი, რესპუბლიკური პარტია გიაგო კაჭკაჭიშვილის კვლევის მიხედვით არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო კომფორტული პარტია საურთიერთოდ. ჩვენი რეიტინგი, უარყოფითი რეიტინგი, რომ არავითარ შემთხვევაში მათ ხმას არ მივცემ, ყოფილა 0.6%. ასევე არის თავისუფალი დემოკრატები, ასევეა კონსერვატორები, ასე რომ ამ თვალსაჩინით ივანიშვილს პრობლემები არ აქვს შექმნილი, იმის მიუხედავად, რომ რაღაც გაზეთებში ეს იწერება, ვალერი გელბახიანი ძალიან აქტიურობს სადღაც შორიდან ამ მიმართულებით, მაგრამ რეალურად პრობლემები არ აქვს. ჩვენი აქტიურობა მნიშვნელოვანწილად
განპირობებული იქნება იმით, რომ ჩვენ პრაქტიკულად ახლა ვამთავრებთ იმ პროცესს, რომ მთელი სტრუქტურა უნდა შეიქმნას. ჩვენ ველოდებით და ვიცი, რომ მიმდინარეობს პროცესი ბიძინა ივანიშვილის ამჟამად უკვე პარტიის ჩამოყალიბებისა, და როგორც კი ბიძინა ივანიშვილის პარტია და ეს ძალიან მალე მოხდება, უკვე დაფუძნდება როგორც პარტია, შემდეგ ეს სამპარტიული კოალიცია და ჩვენი სხვა პოლიტიკური პარტნიორები უკვე სერიოზულად დაიწყებთ მუშაობას რეგიონებში. თუმცა აქვე მინდა გითხრათ და მინდა იცოდეს მაყურებელმა, ძალიან ინტენსიური თითქმის ყველა რაიონში მუშაობა მიმდინარეობს ამ დღეებში მოსახლეობის აღწერის და ივანიშვილისთვის მოქალაქეობის დაბრუნების მოთხოვნით, და ასობით ათასი ადამიანი ხელს აწერს ამას, არა მარტო თბილისში. ხელს აწერს მთელი ქვეყნის მასშტაბით ივანიშვილისთვის მოქალაქეობის დაბრუნების. ამითი თან ეს განწყობებიც არის, თან ეს პირადობის მოწმობებით, პირადი ნომრებით დადასტურებული ღია მხარდაჭერა არის, ეს იმაზე მეტია, ვიდრე საარჩევნო ურნაში შეგდებული ბიულეტენი, ეს უკვე არის და თან ჩვენი ინფრასტრუქტურა უკვე ძლიერდება. უამრავი ოფისი, რომელიც ჩვენ მქონდა უსახსრობის გამო დაკეტილი, ეხლა რა კი გაჩნდა ეს სახსრები, ჩვენ კვლავ გავხსენით და კვლავ ამუშავდა ხალხი ამ ოფისში. რა კი ვახსენე სახსრები, ვითხვი იმასაც, რომ ჩვენ აი ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ თუ იტყვის ეხლა ვინმე ვთქვათ თორთლაძე, რომ აი ივანიშვილი თავ საკუთარ პარტნიორებს აფინანსებს, ეს გამოიწვევდა რაიმე განსაკუთრებულ შეშფოთებას. ბუნებრივია, ივანიშვილი მის პოლიტიკურ პარტნიორებს, ანუ საკუთარ პოლიტიკურ ძალას, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში დააფინანსებს. მაგრამ ბატონო დავით, ხელისუფლება ყველანაირად ზრუნავს იმაზე, რომ მაქსიმალურად შეზღუდოს სწორედ ეს დაფინანსებასთან დაკავშირებული საკითხები. მაგალითად, მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში შესული შესწორებებით მართლაც ძალიან ისეთი მკვეთრი შეზღუდვები წესდება. რამდენად იმოქმედებს ეს საბოლოო შედეგზე? ამას დავამატებ. ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ივანიშვილის პარტია. ივანიშვილი არ არის დღეს საქართველოს მოქალაქე. ექსპერტები არ გამორიცხავენ ვადამდელ არჩევნებს. აი ამ სიტუაციაში როგორი არის თქვენი სტრატეგია? სწორედ იმის გამო, რომ ხელისუფლებამ ასე ნაჩქარევად დაიწყო იურიდიული პირებისთვის დაფინანსების აკრძალვის კანონპროექტის ინიცირება, ბუნებრივია ჩვენმა მხარემას დააჩქარა და ამჟამად რესპუბლიკური პარტიის და ჩვენი სხვა პარტნიორების ანგარიშებზე კანონით განსაზღვრულ ფარგლებში, როგორც ივანიშვილის იურიდიული პირებისაგან, ისე კახაკალაძის იურიდიული პირებისაგან თანხადებს. ბუნებრივია ხელისუფლებამ, ჩვენ მქონდა ეს დეკემბერი დარჩენილი და ბუნებრივია ჩვენ გამოვიყენეთ ეს შექმნილი ვითარება და გაისათ, ნუ ისეთი შეზღუდვები არის, რომ ნუ ხელისუფლება მაქსიმალურად ესაა თვითონ მთელი ბიუჯეტი მოახმაროს არჩევნებს, ხოლო მოწინააღმდეგე მხარეს არ ქონდეს შესაძლებლობა ფინანსურად იყოს უზრუნველყოფილი მის საარჩევნო კამპანია. რა კი ამ თემას შევეხე, მინდა ჩვენი მაყურებლისთვის თქვა, რომ კიდე ერთი ტყუილი, რომ აი მილიარდერი და ის მილიარდებს შადებს და ამითი მოისყიდის ხალხს და ასე შემდეგ. ჩვენი კანონმდებლობით ამ ცვლილებამდეც კი განსაზღვრული იყო, რომ რამდენიც უნდა ქონდეს ფული, 50 მილიონი, 10 მილიონი, 100 მილიონი თუ მილიარდი, არის რამდენიმე მილიონი, 10, 12, 15 მექანიზმი, ეს იყო, ეხლა კიდე უფრო ნაკლებია, რომელიც შეიძლება საარჩევნოდ გამოიყენოს. მეც ვერ გამოიყენებ უბრალოდ იურიდიული და ფიზიკური პირები, ამისთვის არ არის. ხელისუფლებამ 26 მილიონი აჩვენა 2008 წელს არჩევნების დროს, რესპუბლიკურმა პარტიამ 600,000. სხვა პარტიებმა კიდე უფრო ნაკლებია ჩვენ, სხვა ჩვენს, რომელთაც ჩვენზე მეტი დახარჯეს. ამიტომ ვითარება ისეთი არის, რომ ხელისუფლებას ფული აქვს, შავი ფულიც აქვს და მთელი ბიუჯეტიც მის ხელში არის აი ამ საარჩევნო პროცესში, და ბუნებრივია იმ შესაძლებლობებით, რაც იქნება, ჩვენ შევებრძოლებით ამ ხელისუფლებას. ალბათობა იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობას ექნება არჩევანი, ან დარჩეს ოპოზიციაში და ისწავლოს პოლიტიკა ოპოზიციით, და ოპოზიციაში თუ არ არის ნამყოფი პოლიტიკოსი და პოლიტიკური ძალა, ის პოლიტიკური ძალა არ არის, ან გაიზიაროს. საკაშვილი არის ოპოზიციაში. ხო, და ამიტომ ვამბობ ახლა ნაციონალურ მოძრაობაზე, და ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი ყავს, რომელიც ძალიან ახალია და პირდაპირ ხელისუფლებით დაიწყო პოლიტიკა,
ამიტომ ან უნდა ისავლონ ოპოზიციურ ფრაქციაში საქმიანობა, ან მათ მოუწევთ გაიზიარონ მშობელი წინამორბედების, მოქალაქეთა კავშირის, ნახორციელების ბედი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის